ახლა კი გთავაზობთ რუბრიკას ხალხის ხმა ტევე 25-ზე. Რა გაწუხებთ და რის გადაჭრას ითხოვთ ხელისუფლებისგან? Კითხვით ჩვენმა რეპორტიორმა ბათუმში ინა სარიძის ქუჩაზე მცხოვრებლებს მიმართა. ჩვენი პადვალი მალე ალბათ ჩავალთ ძირს. Პადვალი არის წყალით სავსე. ზევით წყლები მოდის, მე პირველ სართულზე ვარ, ჩემს სახლში არ იცხოვრება. ყველა მასხამს ზევიდან, მაგრამ ჩემი არა, ყველა ასე იძახის. ძაღლების მგონო ვერ გამოდიხარ გარეთ. პირველი პრობლემა ისა. 4 ადამიანი დაკბინეს. ხელისუფლებისგან ვითხოვთ დახმარებას, იმიტომ პენსიონერებს არ აქვს შემოსავალი, წამლების ფული არ ყოფნის და დაეხმარონ, უნდა გაზარდონ პენსიები და საერთოდ ცუდი სიტუაციაა საქართველოში, ჩვენთან აჭარაში. Problema ეს არის, მარტო ხელა პენსიონერი ვარ და წამლები არ ყოფნის. Всё. 200 ლარი არაფერი არ აშვილ. აი ეს დაშენებული რომ არის ზეიდან, ჯერეთი მიგასა ძანევა. აშენებს და მე დამთავრებული არა, წყალი ჩამოდის. ცხოვრო მე-4 სართულზე და დატვორილია ჩვენის დროს. ძალიან სებინძური მოუწესრიგებლობა, პლუს ამას განათება არ გვაქვს სტადიონზე ბავშვებს აღამოთი. აფეი დახმარება მე არ მაქვს. ვაფშე დახმარება. პირველი ჯგუფის ინვალიდს წამლები უფასო ამ კონდეს, ყველაფერი ამე არ მაქვს. პრობლემა არის, რომ კანალიზაციის სუნია მოდის საღამოობით. გასავლელი არ ვაგებ, მიაბრუნეთ და შეხედეთ კამერას, რა დღეშია ეზოები და კანალიზაციის სუნია. ნაგავსაყრელიდან მოდის სუნი საშინელი, დილითაც საღამოთიც, მთელი ტურისტები და მთელი ბათუმი არის უკმაყოფილო. ამ უბანში არის სამ სახლს ემსახურება აი ეს ორი სანაგვე ბუნგერი ან ხუთი როგორც. რას გავს ეზოები შეიძლება გაკეთება რაღაცეების და არავინ არ გვაქცევს ყურადღებას. რომ გაწვიმდება, პადიაში შემოდის წვიმა, კაცეშვილი არ გვაქცევს, ყველა ნაგავით გავსილია ყველაფერი. მე ვერ ხედავ პრობლემას და შეიძლება იყოს, მაგრამ მე ვერ ხედავ პრობლემას. არა, მაყოფილია ყველაფერი, დასუფთავება, დროულია ყველაფერი, ხო, დაწამლულია ყველაფერი. წყალი მოგვეწოდება, დენი მოგვეწოდება, გაზი მოგვეწოდება და ესაა და. რა პრობლემა და გამიწევ დილის 6 საათამდე მღერის ის მუსიკა. ეგაქვია რესტორნები და ხუთი და გამოდიან ქართულად ღერიან ლამაზად თუ რა ნუ ღერიან სიმღერა. ჩა პირველ რიგში გვაწუხებს ძაღლები. ბავშვებს ვერ უშვებ მაღაზიაში იმის გამო რომ ძაღლებია. ხო შინია არ უკბინოს. ამის წინ ვინ მარტის წინ ქალს უკბინა ფეხზე.